ძალიან კარგი. ჩვენ ხო, ვაგრძელებთ. ჩემგან ის იყო, კი. უკვე იწერთ. დიახ, პირდაპირ ეთერში ვართ უკვე. ძალიან კარგი. ის ფაქტორის მონაწილე გვყავს, მანჩო გრატიაშვილი, არის ემიგრანტი, იტალიაშია. და მოგვიყვება უფრო სწორედ სამ კითხვას დავუსვამ, რატომ მოვიდეთ ის ფაქტორში, რამ განაპირობა. მეორე, რა მიიღე? იმიტომ რომ შენ არ როგორც იცი არაერთის დისფაქტორელი ხარ და პლუს შენ გაქვს VIP პაკეტი ინდივიდუალური მუშაობაც. თუ ამასაც შევეხებით, კარგი იქნება, რატო არის ინდივიდუალური უფრო პრიორიტეტული და ვის ურჩევდი ზოგადად მონაწილეობის მიღებას. დიდი მადლობა, რომ დამთავრდი და მადლობა შენ და მივესალმები ყველას, ვინც გვიყურებს. ანუ კითხვა არის ასეთი, რატომ მოვედით ზის ფაქტორში. პირველად დამაინტერესა სულის ევოლუციის, შენ ჩანაწერებს ვკითხულობდი ხოლმე და ამან ძალიან დიდი ყურადღება მიიქცია. იმიტომ რომ დიდი ხანია ჩემი თავის აღმოჩენით ვარ დაკავებული. იმიტომ რომ ნამდვილად არ ყოფილვარ კარგად. მქონდა ძიება და ეს იყო ის, რაც რამაც ძალიან დამაინტერესა, ის სულს რა ეხებოდა და აქედან დაგიკავშირდი. მონაწილეობას დის ფაქტორში. ეს იყო დაუვიწყარი წუთები. თავის აღმოჩენა, როგორ უნდა იცხოვრო, როგორ არის სწორი. აი, როდესაც ეძებდა ვერ პოულობ პასუხს, ხო, იმიტომ რომ უამრავი რამ მაქვს გავლილი, მართლა უამრავი. ყველამ თავისი მომცა, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს იყო სრულად სულთან შეხება და ჩემთვის იყო ძალიან საინტერესო. ძალიან საინტერესო. საერთოდ შეიცვალა ჩემი სოფხედველობა, მთლიანად შეიცვალა ჩემი სოფხედველობა და დავიწყე სხვანაირად ფიქრი. იმიტომ რომ მე ვიყავი გაზრდილი, რომ წარსულისთვის უნდა მეყურებინა, წარსული და ეს წარსული არ მიშვებდა არასოდეს ხელს და ძალიან უკან ჩამოვრჩი ცხოვრები. ჩემი თავი დავიზიანე, არავინ არ დაზიანებულა, რა თქმა უნდა, ხო? რისთვისაც მინდოდა რომ მიმეღწია, რაც ბავშვობაში მქონდა სურვილი, ბევრ ამას ვერ მივახცია, იმიტომ რომ ვაიმე ის რა სიტყვის, ეს რა სიტყვის, ახლა ჩემთვისაც ძალიან გასაკვირი იქნებოდა, ნამდვილად არ დაგთანხმდებოდი, იმიტომ რომ ჩემთვის სხვასთან ასე ვთქვათ, ბრწყალებში პირდაპირ ეთერში ჩართვა ეს იყო წარმოუდგენელი. და საერთოდ არც დავფიქრებული, არანაირ დისკომფორტს არ განვიცდი ამ წუთას. ანუ ეს ერთ-ერთი მიღწევაა, გახსნილობა. ერთ-ერთი, რა თქმა უნდა, გახსნილობა. საერთოდ ძალიან გახსნილი ვარ, ეს ჩემი ბუნებიდან გამომდინარე, ძალიან გახსნილი ვარ. აი, პუბლიკას რა ქვია, საჯაროდ ეს უკვე ჩემთვის, ხო, აი, რატო, რას შუაშია, რატო და ხო, ყოველთვის უკან ვიხევდი. ამ შემთხვევაში ეს ნავსის გავტეხი, ასე ვთქვათ. მაგრამ ეს არის ძალიან თითქოს არაფერი, მაგრამ ჩემთვის ძალიან დიდი და ყველაზე აღმოჩენა რაც იყო ეს მედიტაციები, რომელსაც შეგიძლია შეცვალო ფიქრი და თურმე სულ სხვანაირად ფიქრობ, ბუნებით სულ სხვანაირი ხარ და სულ სხვა ნასწავლს მიყვები. როგორც გასწავლეს, როგორც ჩაგიდეს. რომ მქონდა ძალიან ბევრი გაცნობიერებები, ამას ინახეს გეუბნებით უბრალოდ თურმე სადაც ვიბადებით, რასაც ვსწავლობთ, მივყვებით იმას ჩვენ დაუნებურად, ჩვენ გვენია რომ ჩვენია ეს ფიქრები და აზრები და ამ დროს საერთოდ არ არის ჩვენი, საერთოდ არ გვეხება თურმე. მაგრამ იმდენად გვაქვს სიცხში და ხორცში გამჯდარი, რომ ვფიქრობთ, ვაკეთებთ, მოძრაობთ, აი ყველაფერი ოჯახიდან მოგვდევს, იქ სადაც გავიზარდეთ, რა საზოგადოებაშიც მოგვიწია ყოფნა. ეს თუნდაც დადებითი იყოს, თუნდაც უარყოფითი, მაგრამ ეს ჩვენი არ არის, არც ის დადებითი და არც ის უარყოფითი. ეს აღმოჩენები იყო ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და რაც არ მომწონდა, კი, იცი რა, ხვდები, თითქოს ხვდები მანამდეც, ახლოს ხარ, მაგრამ კვანძს ვერ ხსნი.
აი ჩემ შემთხვევაში ესე იყო, კვანძს ვერ ხსნი და არ არის ერთი გაცნობიერება, მოდის და მოდის გაცნობიერებები, თუნდაც ერთი და იგივე საკითხზე. მე შენ ძალიან დიდ მადლობას გიხდი, რომ სულთან დამაახლოვე. ეს შენ გააკეთე და ამას ვერასოდეს ვერ დავივიწყებ. ეს და ჩემი ინდივიდუალური თავისძიება სესიების დროს მოხდა მანჩო თუ ზოგადად ზრდის ფაქტორის სტანდარტ პაკეტიც უზრუნველყოფს ამას, როგორც შენ პირველივე ჩემი მონაწილე შეხედულებით, იცი რა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი პირადი შეხვედრები ჩემთვის. სად უშუალოდ რო საუბრობ ადამიანთან და სად ისიც ძალიან ბევრის მომცემია, რა თქმა უნდა, რომ გამოვრიცხოთ ეს ფაქტორი, მაგრამ ჩემთვის ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, შენთან პირისპირ საუბარი. ხო და მუშაობა იმ და კონკრეტულ მუშაობა, თორე პროექტზე. საუბარი ხარ ყოფილა, ხო. ეს იყო საუბარის და მე უკვე პრაქტიკები, რა თქმა უნდა, ხო, მუშაობა. რაღაც მეხსიერებასთან, იმ წარსულთან, იმ ტკივილებთან, იმ შეხედულებებთან, რაც კი. გიგონა რომ შენი იყო და გაიგივებული იყავი და კი. თურმე არ ყოფილა საერთოდ შენი და მოგაქეს ტვირი. აბსოლუტურად არ ყოფილა ჩემი ეს გაზუთხული გვაქვს და შესისხოცე არ ვარ პატარა, ხო, არ ვარ 20 და 25 წლის, საკმაოდ დიდი ვარ, რომ იმისთვის რომ კარგად გამჟდარიყო. მით უმეტეს რომ მე არ ვცხოვრობ საქართველოში და აი მან წნეხს რო იტყვენ წყალში გამოვეკეცი, ხო? მაინც ის დავრჩი. აბსოლუტურად ის დავრჩი. აქაც იმას ვიხვდი, ვაიმე ის რა სიტყვის, ეს რა სიტყვის, აი ამით ვიცხოვრე. შენ წარმოიდგინე რომ მე ამით ამ დროს რომ მეგონა მე თავისუფალი ვიყავი ფიზიკურად, მაგრამ ფიზიკური თავისუფლება არ ნიშნავს იმას რომ შენ თავისუფალი ხარ. ძალიან მინდა რომ განვავრცო ეს თავისუფლება, ეხლა მე არ ვიცი მან თავისუფლება როგორ ესმის, თავისუფლება არ არის რომ რაც გინდა ის გააკეთო, მორალის იქეთ. ანუ არის მორალი, მე ამ თავისუფლებას გულისხმობ, მენტალურ თავისუფლებას, სადაც შეგიძლია რომ ყველაფერი გააკეთო არა ის რომ ვაიმე ის რა სიტყვის, ეს რა სიტყვის და მივენდი აბსოლუტურად უფალს, აბსოლუტურად. აი, რაც არ უნდა მოხდეს ჩემ ცხოვრებაში დღეს ესე, ნება იყოს ნება შენი, იმიტომ რომ ვიცი რომ სხვა გზაზე არ წამიყვანს, ვიცი რომ ზუსტად ამომარჩევნებს და კიდევ რა, დაკვირვება. ეს ხო ამდენი წელი მე ისე გავლიერა, არ დამკვირვებლის როლი არ მქონია ცხოვრებაში და ინსტინქტურად ვიქცეოდი. და ინსტინქტურადაც მიდიოდა ჩემი ცხოვრება. და რაც დავიწყე დამკვირვებლობა, აბსოლუტურად სხვაგან ვარ, სხვა სამყაროში მოვხვდი. შეიძლება დიდად ჯერ არაფერი არ შეცვლება, იმიტომ რომ მე ხო ამ გზაზე ვარ და ცხოვრების ბოლომდე იქნება, ხო? და ძალიან დიდი მართლა ბედნიერი ვარ ამით, რომ ეს ვისწავლე, დამკვირვებლობა, რაღაც რომ მოხდება, ჯერ ვფიქრობ, ახლა ფიქრი ყველა შეგვიძლია და გონია რა უნდა ფიქს, მაგრამ ძალიან ბევრი უნდა აზროვნებას და იქ ჩაწვდე და მიენდო მერე უფალს. იცი რა, უფალი მაჩვენებს სწორ გზას. საღამოს ყოველთვის ვთხოვ რომ მაჩვენოს სწორი გზა და რაღაც მეორე დღეს მოდის ხოლმე თავისი პასუხები. აი, თავიდან ეიფორიაში ვარდებოდი. ვაიმე ესე. და ეხლა ჩვეულებრივად ვიღებ აბსოლუტურად მინდობილი ვარ უფალს. და ვფიქრობ, რომ ძალიან სწორ გზაზე ვდგავარ და კიდევ ერთხელ მადლობა ჩემ თავს, მადლობა შენ, მადლობა ყველას აბსოლუტურად, ვინც კი რამე მომცა ამ კუთხით, იმიტომ რომ ეს ჩემი ინტერესი იყო, ხო, ჩემი სულისძიება იყო და ვფიქრობ, რომ სწორ გზაზე ვდგავარ, უფრო სწორად ნამდვილად დარწმუნებული ვარ, კი არ ვფიქრობ, დარწმუნებული ვარ, რომ სწორ გზაზე ვდგავარ. ძალიან ბევრის მომცემი არის ის ფაქტორი. ეს არის აღმოჩენა და თუ ამ აღმოჩენას გააღრმავებ და ჩაყვები ბოლომდე, შენ თავს ამოიცნობ და იქნები მართლა ბედნიერი ადამიანი. ძალიან კარგი. ანუ როგორც მოკლედ რო გავაკეთოთ ახლა, საკუთარი თავში არის მოგზაურობა, საკუთარ თავს შეგაცვინებს, ამისთვის არის დამკვირვებლის ტექნიკა, ამისთვის არის ფანტასტიკური ტექნიკა.
ამისთვის არის სხვადასხვა მედიტაციები, რომელიც ყოველდღიურად მოდის. ამისთვის არის თამარის დილის ლაივები, მართალია ჩანაწერია, მაგრამ იმ კი, დღის აქცენტებზე ამახვილებს ყურადღებას და გიადვილებს გზას, პროცესს. ზრდის ფაქტორს კი აქვს რაღაც ტემპი, ინტენსიური რაღაც ესეთი, რომ ჩაჯდები, რაღაცა ინტენსიურად მიდიხარ და უნდა აბსოლუტურად. ალღოსა უყვე, თავისი რიტმი აქვს, თავისი ტემპი აქვს და თუ ამ ტალღას მოაჯექი რა, შეიძლება ერთ მონაწილეობაშიდაც მიიღო შედეგი და ჩვენ გვყავს მონაწილეები, ერთ მონაწილეობაშიც იღებენ შედეგს და არის ვინც რამდენიმე მონაწილეობაში ფანტასტიკურ შედეგს იღებენ, ან თავისუფლდებიან და ეძლევათ რესურსები, გზა, საშუალება, რომ იცხოვრონ საკუთარი ცხოვრებით რეალიზდნენ და იყვნენ მეტად ბედნიერება. ენერგიულები კი. თან უდიდესი ბედნიერება. ხო, აი პირველი მოდული ხოა განთავისუფლება, ну აზრებს შეეხე, შენ იგივე ემოციებთან მუშაობა, როგორ უნდა ემოციებთან, აი, ბოდიში ჩაგეჭრებით მოპატი. ანუ საერთოდ მეგონა რომ არ ვიყავი არც ბოღმიანი, არც შურიანი, მეგონა, იმიტომ რომ მართლა, შედარებითია, ხო, ყველაფერი, ესე მეგონა. და რა დაუკვირდი, რას ქვია არ ყოფილვარ, ისე კარგად ყოფილვარ, დღეს საერთოდ არ მაინდა, როგორც რაღაცას აღმოვაჩენ, რომ აქცენტი გავაკეთე, ინსტიტუტშივე უღრმავდები, რომ სად მომხვდა მე, სად არის ჩემი პრობლემა. იმიტომ რომ ახლა ვერასდროს ვერ ვიტყვი, რომ ვიღაცის შემშურებია, მაგრამ ხო გამიმახვილებია, ან რაღაც გული დამსვეტია, რომ რატომი არა, ან ვიღაცას ვიმეს რას გავს, ან რა. აბსოლუტურად თქვენ ვერ წარმოგიდგენთ რა ბედნიერად ეს ადამიანს იღებ ისეთი როგორიც არის, აბსოლუტურად ისეთ. თუ მე ის არ დისკომფორტში მომყოლებს, რა თქმა უნდა რომ ვეცლები და დანარჩენი არის ჩემთვის მისაღები მოусმინე, არა განსჭი და დედის საფლავს ვიცავ რომ მართლა ესე არის, იმიტომ რომ ცოტა ხნის უკან კიდევ რატომს ვამბობდი, აი რატომ მე, ხო რატომ შემევთქვა ეს, მაგრამ დღეს რატოს აღარ ვსვავ კითხვას, ბეძიები სად მაქვს პრობლემა და სად დავიმახსოვრე, რომ მე იმის ღირსი ვიყავი. იმიტომ რომ მე რამოდენიმე თვის უკან ძალიან დიდი ტკივილები გადავიტანე ფიზიკურად დამამახინჯეს, ასე ვთქვათ. და შენ რო არა, აი ჩემი გაცნობიერებები რო არა, ალბათ თავის მოკლამდე მივიდოდი, იმიტომ რომ არ არის ადვილი ის რაც გადავიტანე. ხო, არა, ბულინგი. ძალიან კარგად გადავიტანე შედარებით იმასთან შედარებით, რაც როგორც გადავივლიდი ადრინდელი რო ყოფილიყავი. მე ძალიან ვინერვიულებდი და მართლა დეპრესიაში ჩავარდი. ეს პერიოდი ისე გავიარე, რამოდენიმე დღის ჩავარდნა მქონდა. ხო. რამოდენიმე საათიანი ჩავარდნები მქონდა და არა, იცი რა, ყველაფერი კარგად იქნება. არ დავრჩი უკან. არ დავრჩი, რომ ვაიმე რა მეშველება და ვაიმე რომ ვიცდი, რომ ყველაფერი კარგად იქნება და ვიცი, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ამდაშავე პასუხს აღებს, ამაში დარწმუნებული ვარ, რაც არ უნდა თავი იმართლოს, იმიტომ რომ განაიცდოთ მოძალადით. არა, აი ესეთი რწმენა მაქვს, რომ იმიტომ რომ არ შეიძლება სხვანაირად მოხდეს. რაც სხვა დროს ვერ ვიფიქრებდი ასე. ძალიან კარგი. როგორ ფიქრობ, ვის ურჩევდი ზრდის ფაქტორში მონაწილეობას? ყველას, დედამიწის ზურგზე ყველას. ყველას. რას მისცემდა? ყველას მისცემდა? იმიტომ რომ მე ხა ბევრ ადამიანს ხვდები, ეს იქნება ქართველი, იტალიელი, უკრაინელი, სხვა ეროვნების, აფრიკელი თუ ასე შემდეგ, ხო? ადამიანები ყველა ერთნაირად ვფიქრობთ თურმე. ყველა ერთნაირი ვართ და როდესაც საუბრობენ ან აი ამ დღეებში იყო რაღაც პრობლემა შეექმნათ და ისე აღელდნენ და ჩემთვის კი ერთი-ორი სიტყვით უთხარი, იცი რა, არაფერი არ შეიცვლება, აზრი არ აქვს ნერვიულობას. და იმათი რეაქციებს რომ ხედავ, რომ იგივე იქ არიან ისევ, ხო, როგორც დაისწავლეს. და ხედავ, როგორც დედა ფიქრობს ის, რომ უნდა შვილისთვის დაუშვათ მუშაობს, ხო, მთელი ცხოვრება იმუშავა, სხვა მეგონი სხვაგან გადავხდი, მაგრამ დავამთავრებ, ხო? და შვილს ეუბნება, ამან არის ის ცხოვრება, რა წვალება და რა უნდა იმუშაოს და აი შემძრა ამან.
არა, იცი რა, არ თქვა ესე, ამ დროს ნუ სხვა ევრონება არ არის ქართული. მეუბნები, რომ არა, ესე არ თქვა, იმიტომ იმას თავის ცხოვრებაში რატო უკვე პროგრამა ჩაადო, რომ ესე უნდა იყოს და ეს შემთხვევით ხო უკვე ნაცნობია, რომელზეც მე არასოდეს არ გავაკეთებ ამას. ჩემი შვილისთვის, ჩემი ახლობლისთვის, პირიქით რა თქვი, რომ ეს ეტაპი უნდა გაიაროს და კარგად იქნება ყველაფერი. ანუ ყველას ვუსურვებ, რომ ეს მადლი მიიღოს და ძალიან ბევრს შეცვლის. ეს არ არის ხალხო მარტო სიტყვები და დაზეპირებული სიტყვები, არც მიფიქრია რა უნდა მეთქვა აბსოლუტურად. მართლა გულით გეუბნებით, რეი. ძალიან ბევრს მიიღებთ. ძალიან სხვანაირად დაიწყეთ. თუნდაც ნელ-ნელა მე არ ვიცი ვირა ეტაპზე ვიმყოფ, ყველა სხვადასხვა ეტაპზე ვიმყოფებით, ხო? ბევრს მიაღწევთ. ძალიან ძნელია, არ არის ადვილი შენ თავში. თურმე ყველაზე რთული ყოფილა ეს, მაგრამ აი ერთი კარები თუ გაიღება, ხო, მე მოდის კიბეები, რომ ახვალ და ახვალ ზემოთ, ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება და ძალიან დიდი სატისფაქცია, კმაყოფილება, რომ შენ თავს რო აღმოაჩინე, რომ ბიჭო, სულ სხვა ყოფილ ხარ, სულ სხვა ცხოვრება. ნახე რა ბედნიერებაა. თუნდაც ვიღაცას არ აქვს სამსახური, მაგასაც უფულოდ არის. იმიტომ არის უფულოდ, იმიტომ არის იმ მდგომარეობაში, რომ ის რაც ისწავლა და როგორც მიუყვება ცხოვრებას თავისი მენტალობიდან გამომდინარე, იმას იღებს. და ეს გავაცნობიერე და საერთოდ დავიბი. ვიცოდეთ, კიდევ გინორით არ ყოფილი ვარ ნეგატიური არასოდეს. მაგრამ რა თქმა უნდა, მე ჩემი მქონდა და ის მიშვებოდა, რასაც მიშვებოდა. მოკლედ. არ ვიცი, უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადო ამ გაცნობიერებების გაზიარებისთვის და უსურვებ მადლობა შენ, თამარ. რომელიც ორჭოფობს მიიღოს თუ არა მონაწილეობას, ველოდებით მთელი გულით და სულით ახალი გარდასახვებისთვის და ახალი ცხოვრების, ასე თქვა, ცნობიერების შესაქმნელად. წარმატებებს გისურვებ შენ ყველა ხო და ერთი კიდევ, მარტო მიანდო ღმერთს, რომ ისე იქნება, როგორც იქნება, არა. შენი თავის შენ რას მისცემ, რას ეუბნები, როგორ ხარ განწყობილი, თუ ხარ განწყობილი ისევ იმ ძველი პროგრამებით, არ გამოვა, სხვანაირად ფუნქციონირებს უფალთან ურთიერთობა, სამყაროსთან ურთიერთობა და ამას თუ გავაცნობიერებთ ყველა, დედისაფლავე ყველას ვუსურვებ, იცი როგორ წეღარ მოვდიოდი და რა ბედნიერი იქნება თქო, სამყარო ყველა რომ ფიქრობდეს ისე, რომ ყველასთვის კარგი უნდადეს, ყველა ერთმანეთი მიიღოთ. სიყვარული თუ გადაგვარჩენს ერთადერთი მეტი არაფერი. დიახ. უპირობა სიყვარული, არა გამორჩეული, რომ ეს იმისთვის გიყვარს და ეს ამისთვის გიყვარს. არ არის ადვილი კიდე, მაგრამ არ არის მიუღწეველი. ყველაფერი მიღწევადია. თუ გინდა რომ შეცვალო, თუ აქვს ვინმეს პრობლემა და არ არის მიჩვეული და იცის რომ ესე უნდა იცხოვროს. კი, მე ძალიან ბევრი წერილები მომდის პრობლემებში რომ იმყოფებიან რაღაცები. აი ეს პრობლემები გუშინდელ ლაივში თქვი ყო, სწორედ პრობლემებია ის რაც გვაჩვენებს, რომ რაღაც უნარი არა გვაქვს. არის როგორც განტოლებას ვერ ხსნით რაღაც დონეზე, რაღაც სხვადასხვა კლასში, სხვადასხვა სირთულის ამოცანებია, ხო? უბრალოდ პრობლემა არის იმ ტვინის და იმ ცნობიერების და იმ პროგრამის მდგომარეობაში, როდესაც ეს პრობლემა შეიქმნა, უბრალოდ ჩვენ არ გვაქვს უნარი, რომ ის ამოვხსნათ. ამიტომ არ ვიცი სხვანაირად და ძალიან ძნელია, როდესაც არ იცი. ამიტომ მიუვსდის ფაქტორი იძლევა ამ ტექნიკებს, ამ მიდგომებს, ამ ხედვებს, რომ ეს ზუსტად დაგილაგდება და გადახვალ შემდეგ ეტაპზე კიდევ დაგილაგდება, წარმოჩვენ პრობლემა, ისევ მოირგებს ის ფაქტორის ტექნიკებს, გადახვალ შემდეგ ეტაპზე და ასე მე შენით ცნობიერდები და მიდიხარ და მიუყვები ცხოვრებას. დიდი შეიძლება არაფერი შეიცვალოს, მე რომ იგავი მიყვარს, ხო იცი რა შეიცვალა შენ ცხოვრებაშიო. არაფერია. იკითხებიან გასხივოსნებელს, რომ გამოფხიზლდა გასხივოს იმის მერე რა შეიცვალა შენ ცხოვრებაშიო და აი ყველაფერი შეიცვალა. კი, მაგრამ მანამდე რასაკეთებდიო? არა, ეხლა რასაკეთებოდა? წყლები დამაქო, მანამდე რასაკეთებდი და წყლები დამქონდა. ანუ იგივე
პირობებია, იგივე სიტყვაზე რაღაცა ნიუანსებია, იგივე ადამიანებია, მაგრამ შენი ცვლები სხვანაირი ხდები და მე შენგან გამომდინარე გარემო ნელ-ნელა იცვლება. სხვას აღარ უყურებ, როგორ იქცევა. ის იქცევა ისე, როგორც შეუძლია. შენი თავით ხარ ყოფილი, შიგნიდან რაღაც სხვა ენერგია მოდის და ეს ენერგია არის, ყველა ენერგიები ვარ და ენერგიებს თუ არ შევცვლით, ძალიან მიჭირდა. ძალიან მიჭირდა, სადაც ძალიან არასასიამოვნოდ გრძნობდი თავს, ვეჯახებოდი, ბევრჯერ დავნებებულ ვარ, ბევრჯერ წავსულ ვარ წინ, მაგრამ ეს იყო აი ლოდიროტა გაქვს გულში ისე. ხო და დღეს არ არის. დღეს სხვანაირი ცხოვრება აბსოლუტურად. ხო. ხაი, გავდივარ და დაფრინავ, თითქოს მეც დავფრინავ. ესეთი შეგრძნება მაქვს შინაგანად ხარ თავისუფალი, შიგნიდან გრძნობ რაღაც აი უზარმაზარ სიყვარულს და იცი რა ღმერთთან ხარ მიერთებული, შენშია, შენ მასთან ხარ და იცი რომ ყველაფერი მაგრად იქნება. მთავარია რომ აი აქ შევცვალოთ ყველაფერი. სუპერ, ახლა ამაზე დიდი მეტი რა უნდა მოგცეს ერთმა 21 დღიანმა ტრენინგმა რა. რა ვიცი, მეტი რა უნდა დავაკისროთ. სურვილი. მარტო სურვილი შეცვლის. მონაწე, ხო? მარტო სურვილი შეცვლის. ზაობა და სურვილი. რომ აღმოაჩინო იმიტომ ის არის მიმალული, რომ ძალიან ძნელი არის პოვნა. ალბათ ბევრისთვის ხა. ვიღაცას და ხო ეს ვიცი, კი, ეგ ვიცი, ეგ მაკეთებ მაგას, მაგრამ ხედავ რომ არავინ არაფერს არ აკეთებს ხა. ესე არა. აი კი, ძალიან ძნელია შეეხო შენ ტკივილს, ბჭყალებში ტკივილს, შეეხო და ის აღმოაჩინე რომ რასაც შენ სხვაზე ამბობ, ის თვითონ ხარ შენ. ხო. ეს ძალიან დიდი ხნის უკან აღმოვაჩინე, რომ აბსოლუტურად არ გამსხვავდები არავისგან და არაფრით არ ვარ გამორჩეული. ესეთიც ვარ, ისეთიც ვარ, ანუ ყველაფერი, ну რა თქმა უნდა, მასშტაბებს გააჩნია, მაგრამ მეც გამიკეთებია რაღაც დოზით. რაღაც დოზის იმან ისე გაგდი, იმას ისე ესმო და მე ესე, ხო? მაგრამ არ გამსხვავდები, ანუ ვერავისზე ვეღარ ვიტყვი, რომ იცი რა ამან მე როგორ იკადრა, ან ხო, ესენი მქონდა ცხოვრებაში, რომ ავიწერდი. ხო, კიდევ ერთი რა, მამა ჩემო იცოდა, რომ მითხარი ვინ ხარ შენ და მითხარი ვინ არის მეგობარი შენი და გეტყვი ვინ ხარ შენ თუ რაღაცა ბავშვობაში ვერ ხვდებოდი და სულ შიშით ვიყავი, რომ ისეთი არავინ არ მყოლოდა გვერდით, რომ მამა ჩემი ოჯახისთვის ყოფილიყო მიუღებელი. და ამორჩევა დავიწყე. ეს ხო მე არ მდომებია. ანუ თავიდანვე მასწავლეს, რომ სელექციონერები უნდა გამეკეთებინა მეგობრებში ვინ იყო მისაღები და ვინ არა. და ამან ძალიან სუდად იმოქმედა. კი, მყავს მეგობრები, მაგრამ არა ისე როგორც ვისურვებდი, იმიტომ რომ ეს უკარებლობა მაქვს. და დღეს მივხვდი, რომ არ ყოფილა კარგი რჩევა. არანაირად, იმიტომ რომ მე თუ არ მინდა რაღაც გავაკეთო, იმას ვერავინ ვერ გამაკეთებინებს და ამხელა ვარ და არავის არ გავყოლილ ვარ უკან, აბა ის როგორ გააკეთებს, მეს ისე გავაკეთო თქვა, ანუ ცუდი თვალსაზრისით ვამთო, კარგს რატომაც არა, ხო, იმ კარგისგან აციხებ, კარგს და ცუდს. ანუ შენ თავთან ხარ, შენი თავის ბატონ პატრონი შენ ხდები, დამკვირვებელი ხდები, ემოციებს აკონტროლებ. შენ შეგრძნებებს აკონტროლებ, მართლა შენ რა გიდა, იმას აკონტროლებ და ჯერ სად ვარ კიდევ. კარგი, ძალიან კარგი მიხარია. მე ძალიან ბევრს ველოდები კიდევ. იმედია, ყველაფერი ისე იქნება. ხო, იცი, ცნობიერება ცვლის ყოფიერებას, როცა შენ მოვყავ და გაცნობიერებულად აკეთებ ამას და მინდა რომ სხვებმაც მიიღონ აი შენი აი ამ შთაგონების და იმ სიხარულის და ცხოვრებით სიყვარულის ის დოზა, რომელსაც ასხივებ და სხვებსაც, ვისაც დღეს უჭირს და გონია, რომ საშველი არ არის, უთხრათ, რომ საშველი არის. რა ძალებით საშველი არის და როგორი თან.
ხო, ყველაფერი ეს გზა, რომელიც უნდა გაიარო და აუცილებლად გამოვლენ აქედან ღირსეულად. მე კიდევ ისევ დავაანონსებ This Factory-ის ტრენინგზე რეგისტრაცია გრძელდება, სულ მალე დავიწყებთ, ასე რომ შემოგვიერთდით. მანჩო, უღრმესი მადლობა ბედნიერ წარმატებები ყველას საფრთხეს. და შენ წარმატებები. გაიხარ, დროს. უზომოდ მიყვარხარ. კარგად. კარგად.